თოვლის საფარისგან გზის გაწმენდითი სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს ოზურგეთის მუნიციპალიტეტშიც. თოვლის საფარისგან იწმინდება გზები ლანჩხუთსა და ჩოხატაურში. რეგიონის მასშტაბით ელექტროენერგია არ მიეწოდება რამდენიმე სოფელს. პრობლემურ ადგილებში მობილიზებულია ენერგოპრო ჯორჯიას ჯგუფები, რათა დროულად შეძლონ მოქალაქეებისთვის ელექტროენერგიის აღდგენა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტში მოსულმა ნალექმა შექმნა პრობლემები, მობილიზებულია ყველა სამსახური, მიმდინარეობს გაწმენდა სოფლის მთავარი გზების, ასევე შიდა გზების, რაც შეეხება ელექტროენერგიის კუთხით დაზიანებულია ხაზები, თუმცა მობილიზებულია ენერგოპროს მიერ ყველა ჯგუფი და გასული არიან აღდგენით სამუშაოებზე და მაქსიმალურ მოკლე დროში ვეცდებით, რომ ყველა მიმართულებით აღდგეს ელექტრომომარაგება. მოვიდა ძალიან დიდი თოვლი და ამოსული არის ტექნიკა, რომ გაიწმინდოს გზები და ხალხს არ ქონდეს შეფერხება.